Gazeti 24 საათი შინაგან საქმეთა ministris წერილს ბეჭდავს. Vano Merabishvili წერილში იმ მიზეზებს ხსნის, რის გამოც 6 მაისის პოლიციის დღეთ გამოცხადება გადაწყვიტა. Საქართველოს პოლიციას დღემდე ორი პროფესიული თარიღი ჰქონდა. 10 ნოემბერი პოლიციის დღე და 30 ნოემბერი უშიშროების თანამშრომელთა დღე. Ერთი თარიღი საბჭოთა მილიციის, მეორე კი საბჭოთა ჩეკას შექმნას აღნიშნავდა. 6 მაისი საქართველოს მოქალაქეთა უმეტესობისთვის სასიამოვნო ემოციებთან ასოცირდება. Ჯერ ერთი გიორგობა და ამასთან ერთად ეს არის დღე, როდესაც აჭარა გათავისუფლდა ასლან აბაშიძის რეჟიმისგან. Ამიტომ გადავწყვიტეთ სწორედ 6 მაისი ავირჩიოთ. Ministris argumentebi misaghebi ar aghmochda opozitsiis im natsilistvis, romelis Giorgoba dges mashtabur demonstratsias gekmavs. Ეს აქცია არის აქცია ძალადობის წინააღმდეგ. ეს არის ქართული საზოგადოებისთვის სილის გაწვნა ვანო მერაბიშვილის მხრიდან, რომ იმ დღეს, როდესაც თავები დაუხეთქეს ნახევარ თბილის რეზინის ტყუებით, გამოცხადებული არის პოლიციის დღე. Акციის ორგანიზატორები შინაგან საქმეთა ministris Giorgobisa და აჭარის გათავისუფლების გარდა შარშანდელ 6 მაისსაც ახსენებენ. Თბილისის პოლიციის სამართლოსთან ამ დღეს სპეცრაზმა საპროტესტო აქცია რეზინისა და პლასმასის ტყუებით დაშალა. Დაშავდა ათობით დემონსტრანტი, ორმა ადამიანმა კი თვალი დაკარგა. Tu ce ai ucrebe, tili sa sadze, arketili sa metro, ne simes nici nasru, ce ai culturul lui Arida, ce ai ucrebe, asta ce urat scopas, gauce, virseul lui Pasuhin, tu ar ce ai ucrebe, te nici nu simes rom, zalien sam suharul procesului Arida, ce ai ucrebe, ce ai ucrebe. În politicul partidei Pșoris, Vinț Exmais, politpati Marta, gata, ui suplebis mutronit, tak egmul akcia și monacil la obaz, arapireps, aliansi țaris. Irakli Alasania, Giorgobis, poliții, stred gamut, hadebaz, aritahmeba, tunța akcia zem mai în țarmiva. Ჩვენ ვართ სოლიდარულები პოლიტპატიმრების მათი ოჯახების მიმართ. Ერთადერთ გზად, რეალურ გზად, რომ ამ ადამიანებს დავეხმაროთ თვით, რომ არჩევნების გზით უნდა მოვიდეთ ხელისუფლებაში და ხელისუფლებაში ყოფნისას გადავწყვიტოთ ამ ადამიანების პრობლემები. Лейбористებს ეროვნულ ფორუმსა და მრეწველებს საბოლოო გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღიათ. გადაწყვეტილება უკვე აქვთ ქრისტიან დემოკრატებს. ისინი დემონსტრაციას არ შეუერთებიან. 6 მაისს გიორგობა და მე დარწმუნებული ვარ ჩვენი საზოგადოების და მთლიანად საქართველოს აბსოლუტური უმეტესობა მიცის 6 მაისს ად უნდა იყოს. Მე ზუსტად ვიცი რომ უნდა ვიყო ტაძარში. 6 მაისს აქციის მონაწილეები ქვეყანაში პოლიტპატიმრების არსებობას და გიორგობის დღესასწაულის პოლიციის დღეთ გამოცხადებას გააპროტესტებენ. Აქციის ორგანიზატორია სოლიდარობა პოლიტპატიმრებს. Დემონსტრაცია 6 მაისს ერთდროულად რამდენიმე ადგილას გამართება.